ყოველი არსის გვირგვინი, ასე ეწოდებოდა დედისა და ქალთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას, რომელიც ვალერი არქანიას სახელობის არტ-გალერეაში გაიმართა. შეხვედრა წარმატებულ და საინტერესო ბიოგრაფიის მქონე ქალბატონებთან აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს სახელოვნებო განათლების განყოფილების ორგანიზებით მოეწყო და განყოფილების უფროსი ნინო ნასიძე უძღვებოდა. მოწვეულ სტუმრებს შორის იყვნენ თბილისის მერიისა და სასჯელ აღსრულების სამინისტროს წარმომადგენლები, მომღერლები და პოეტი ქალბატონები, რომლებმაც თავიანთი შემოქმედებიდან ლექსები წაიკითხეს. საღამოზე მოწვეული იყო ცნობილი ქართველი დიზაინერი, პარიზის მაღალი მოდის გილდიის წევრი ირაკლი ნასიძე. შეხვედრაზე მომღერლებმა და აფხაზეთის მოზარდ ახალგაზრდობის შემოქმედებითი ცენტრის ბენდის წევრებმა მუსიკალური ნომრებიც შეასრულეს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლებმა და შეხვედრის მონაწილეებმა დამსწრე ქალბატონებს ქალთა დღესასწაულები მიულოცეს და წარმატებები უსურვეს.